ამასობაში ინოგურაციაზე ვისაუბრებ ამ ვიდეოში, წინა ვიდეო დავდე და მე წავშალე, იმიტომ რომ არაზუსტი ინფორმაცია გამეპარა ფიქრობ და რისთვისაც გამომწერებს ბოდიშ გიხდით. ხო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გააკეთეთ დონაციები. ესე იგი, მოკლედ ტრამპი გაპრეზიდენტა მიციდადო საინოგურაციო სიტყვაც წარმოთქვა. ხო. გამეპარა რა შეცდომა, მოკლედ აი აქ ძირითად დარბაზში, სადაც ეს ინოგურაცია მიდიოდა, რა თქმა უნდა, ქართველები, საკაცუკო პოლიტიკოსები არ არიან, მაგრამ თვითონ კაპიტოლიუმში შიგნით სალომე ზურაბიშვილს შეუღწევია. სავარაუდოდ პოლი აკრიფეს ერთი ბილეთი უყიდეს. სხვები არ ვიცი, სხვები არ ჩანან კადრში. მაგრამ არის კადრი, სადაც სალომე ჩანს რა, მე მგონი სალომეა რა. ხო, ეს ვიდეო დავდე რა, ძალიან გავს, ანუ წითელი საცვია, მანამდე ფოტოც დადო, ანუ აქ არ არის, მაგრამ აი იქით, სადღაც ფოიეში, მონიტორზე უყურებს ამ ყველაფერს რა. ამ ძირითად დარბაზში, სადაც უფრო სერიოზული ხალხია და სერიოზული თანხა და შესვლა, იქ არ არის მოკლედ. გარეთ არის და აი სხვები სად არიან, ეგ არ ვიცი, სხვები მე მგონი საერთოდ არ არიან აქ რა. ეს ხაძარაძის ტოპტვინები და ჩერგოლეიშვილების ოჯახი და ისინი ყოველ შემთხვევაში კადრები არ არის, არ მინახია მე რა ვიცი. ესეთ რო იყოს რამე ოპოზიციურ ტელევიზიებს უნდა დაედოთ. ხო, რაზე ისაუბრა ახლა მოკლედ ტრამპა ამ საინოგურაციო სიტყვაში რა. თქვა რომ ამერიკა უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა და ოქროს ხანა იწყებაო ამერიკის ისტორიაში რა, ქვეყანას მივხედავო რა. ხო, პირველ რიგში უკრაინა-რუსეთის საერთო არ უხსენები არც ერთხელ. ნახევარი საათი ლაპარაკა საერთო არ უხსენები. შიდა იმეებზე ილაპარაკა ძირითადად. მოკლედ მექსიკის საზღვარზე საგანგებო მდგომარეობას აცხადებს ჯარი, უნდა გადაიყვანოს, მოკლედ ეს მიგრაცია რაღაცნაირად უნდა შევაჩერო, იქ დეპორტაციები, რაღაცები. ეს მექსიკურ ნარკოკარტელებს გამოაცხადებ ტერორისტულ ორგანიზაციებად. საერთოდ რა. ეს თქვა. თავარი კიდე რა თქვა რა, მოკლედ თქვა რომ ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა იქნება და ოფიციალურად დოკუმენტებში შესასახული იქნება, რომ არსებობს ორი სქესი. დედრობითი ამრობითი, ანუ ქალი და კაცი. ხო, იქამდე მივედით, რომ ხო ამერიკის პრეზიდენტმა უნდა თქვას ეს, რომ ვიღაცების ტვინში შევიდეს რა. მათ შორის აქ საქართველოში ამ აკაცუკოებმაც რომ გაიგონ. ორი სქესი არსებობს, ორი ქალი და კაცი. შაყირობდე რომ ჩვენ რო ჩავწერეთ რო ეგ ქორწინება ქალი და კაცის ის არის და რა თუნდა მაგას თქმა და განმარტება, აი უნდა. ხო, არ არსებობს არანაირი 32 გენდერიო. ამერიკის პრეზიდენტა თქვა და სახელმწიფო პოლიტიკა იქნება ეს. ხო. იდე რაზე ისაუბრა რა, ეს იყო პრინციპში ძირითადი მესიჯები. პანამის არც დავიბრუნებო, იმიტომ ჩვენ ეგ პანამელებს მივეცეთ, ჩინელების კი არ მიგვიწია, პანამის არხი უნდა დავიბრუნოთ. მოკლედ ამ მექსიკას აწובה კიდე რომ მექსიკის ყურეს ამერიკის ყურე უნდა დავარქვაო. ხო, მარსზე ამერიკის დროშა უნდა ავაფრიალოთო, მოკლედ მასკთან ერთად ამერიკის კოლონიზაციას აპირებს. ხო. ну შიგნით ამ იმეებს დაფერთხავს რა. გენდერული მრავალფეროვნებით სამთავრობო სტრუქტურებში მოხვედრილ ხალხს რა. ხო, აი რო აკვირდები არა, აქ არა, აი სადღაც აი ეს არის სალომე რა, აი ეს არის სადღაც სალომე. ეგან გამოჩნდა აი სადღაც აი აქეთ ის რა, მოკლედ რა, ეს ფოიეა და ხო ასე რომ თლათ ოჩახ უილსონი რა. თლათ ტრამპამდე ვერ მივიდნენ, მაგრამ სადღაც ახლოს მივიდნენ. დღეს ექნებათ კიდე შანსი, იქ წვეულებები იქნება საღამოს და იქაც შეიძლება ესენ ჩვენ დონალდას გაუძელი დონალდ გაუძელი ეგეთი გიჟები ბევრი დაგიხვევა თავს. ხო, აი ეს არის ძირითადი რა და
ეხლა მე ოვალ კაბინეტში უნდა წავიდეს აქედან. და იქ დახვდება მთელი, რა ვიცი, დასტა რა დოკუმენტების და კანონების, რომელსაც მოაწერს ხელს და ალბათ უკვე ხვალ ჩავწერ ვიდეოს ზუსტად აი რა კანონები მიიღო და რას მოაწერა უკვე ინაუგურაციის დამთავრებისთანავე ხელი რა. ხო, აი გვერდზე ბაიდენი უზის, ხო? და ბაიდენმა წასვლის წინ შეწყალების აქტი გამოსცა და თავისი ოჯახის წევრები შეიწყალა და კიდე რამოდენიმე მაღალჩინოსანი თავისი ადმინისტრაციით ეს წინწრებად ესე როგორ მოხდა არ ვიცი, მაგრამ რაღაც იმუნიტეტივით გაუკეთა რა. მათ შორის გენერალ მილიზია საუბარი და ეს რო იყო კოვიდის ამბებში თავარი ენტონი ფაუჩიზე რა. და არის მოსაზრება რომ მათ რაღაც გამოძიებები აი ეს უნდა იყოს სალომე აი აქ მე მგონი ეს არის რა. ხო და ენტონი ფაუჩის და ვიღაცას რაღაც წინასწარ იმუნიტეტი შეუქმნა რა ვიცი ხა ეს ალბათ შეთანხმებულიც არის ტრამპთან იქ ოჯახის რაღაც დევნას და იმას არ დაიწყებენ. ხო სავარაუდოდ ტრამპი შეიწყალებს 1500 კაცის აი წინა არჩევნების მერე კაპიტოლიუმში რო შეიჭრა იმ ხალხს შეიწყალებს ყველას რა. ეს იყო სურისი ყველაც მინდოდა. ხო დაშვებული შესწავლების ბოდიში აუდიტორიას უნებლიეთ შეგიყვანეთ შეცდომაში.